Საბჭოობა ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვა მართველი გუნდის ეს ორივე ინიციატივა უკვე საკანონმდებლო ორგანოში ეს დღის ბოლო ამბავია დღე კი გამჭვირვალობის შესახებ ინიციატივით დაიწყო და ეს არის მთავარი თემაც ევროპა ნიშნავს გამჭვირვალობას და საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულებას ასე განმარტა პრემიერ-მინისტრმა კანონის საჭიროება Cartul Iotsnebis, Drevandeli, Gadat, Cotileba, Deta, Lulat, Gani, Marta, Machoris, Izgare, Moebe, Biromelic, Martida, Nam, Dromde, Sheitsuala, Helun, Urat, Sheknili, Ajiota, Jisponze, Cram, Mart, Martel, Magundma, Simciu, Disada, Stabil, Robi, Șesan, Arciune, Blata, Americului, Paras, Identuri, Proiecti, Ukangaicuia. Levan Pochua, Gamciroval, Obis, Canu, Proiectis, Detalepit. Mesame sectorii rom საქართველოში ყველაზე დაბალი ნდობით სარგებლობს ამას საქართველოს პრემიერ-მინისტრი წერს. Ირაკლი კობახიძე განმარტავს რომ მათი ქმედებები დონორების რეპუტაციაზე უარყოფითად აისახება, ხოლო კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ ამ მანკიერების დაძლევაში მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს. Პრემიერი წერს რომ საქართველოს მთავრობამ გამჭვირვალობის ევროპული სტანდარტი დაამკვიდრა, ჯერი ახლა მესამე სექტორზეა. Სწორედ ირაკლი კობახიძის გადაწყვეტილებით მთავრობის ყველა გადაწყვეტილება საჯაროა. Ყველა მინისტრს დავალებული აქვს მოქალაქეებისთვის საჯარო ინფორმაციის გაცემა. Სრულად გამჭვირვალეა ბიუჯეტის შემოსავლები და ხარჯები და საქართველოს ღია ბიუჯეტის ინდექსში მსოფლიოს ქვეყნებს შორის პირველი ადგილი დაიკავა. Როდესაც მართალი ხარ და არაფრის გაფუჭება არ გაქვს, განზრახული გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულება არის საუკეთესო გზა მანკიერებისა და შეცდომების თავიდან ასარიდებლად. ჩემთვის სწორედ გამჭვირვალობა ნიშნავს ევროპულობას, გამჭვირვალობა კი არაევროპულობას. უგედურესად არაევროპულია, როდესაც გამჭვირვალობის მინიმალურ სტანდარტს გაურბიხარ და წლიური ფინანსური დეკლარაციის გამოქვეყნებაც კი არ ხსურს. ასეთ დროს აშკარაა, რომ რაღაცა საფუჭებ და ეს რაღაც გაქვს დასამადი. დარწმუნებული ვარ, ახალი კანონი დონორებს ეფექტურად დააზღვევს მთელი რიგი უხერხულებებისგან, რაც მათ მიერ დაფინანსებულია ებული არასამთავრობო ორგანიზაციებისა და შესაბამისი მედია საშუალებების მხრიდან საქართველოში რადიკალიზმისა და პოლარიზაციის გაღვივებასთან, რევოლუციური პროცესების მხარდაჭერასთან, საარჩევნო ხმების პარალელური დათვლის გაყალბებასთან, ომის პროპაგანდასთან, ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელებასთან, საქართველოს ეროვნული და რელიგიური იდენტობის წინააღმდეგ მიმართულ ქმედებებთან და დეზინფორმაციის ხარჯზე სახელმწიფო ინსტიტუტების დასუსტების მცდელობასთან არის დაკავშირებული. არაევროპული ძალები, რომლებიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის არ მიღებას ლობირებდნენ, ცდილობენ თავს მოგვახვიონ ორუელისეული აბსურდი, რომ ომი არის მშვიდობა, შენება არის ნგრევა, წინსვლა არის უკუსლო, ხოლო გაუმჭვირვალობა არის ევროპა. Როდესაც ქართულ საზოგადოებას ცხოველების ფერმად განიხილავ და მისთვის ამ მასშტაბის სიცრუის მიყიდვას ცდილობ, აღარ უნდა გაგიკვირდეს, რომ იმ მწირნდობასაც კარგავ, რაც მანამდე ჰქონდა. Uchovuri gavlenis gamchivalobis shesakheb kanon proekti parlamentshi isev dabrunda. Proekti romelits arasametsarmeo iuridiul pirebsa da medis im natsilze gavrceldeba romlis shemosavlebis 20%-ze meti uchovuri pulia finansebis gamchivalobis garanti unda gaxdes. Organizatsiebi valdebulebi iknebian qoveli tslis ianvarshi tsinatslis shemosavlebis deklarireba muaghdinon im shemtkhovashi tu deklaratsias ar tsarmuadgenen finansuri sanktsiebi daegisrebat. Umbravdesobis sakhelit gavrtselebuli ganzkhadeba sazogadoebas Mamuka Mdinaradzem gaatsno. Mashi im garemoebebzia saubari, rats sakitkhis khelmeoret tsamuzevis apudzveli gaxda. Kveqanashi donorebisgan mesame sektoristvis gaghebuli finansebis gaumchvirvaloba isev problemat rcheba. Mitumedes mati aktivobebi, romelits kveqanashi destabilizatsiis nishnebs achens da khels areulobis provotsirebas utsqobs. Umbravdesobis tsevrebi saubroben, rom qvelaze mskhvil amerikul da evropul fondebtan, demokratiis natsionalur fondsa da demokratiis evropul fondshoris konsultatsiebis miukhadeba მათი დონაციის შესახებ საკითხი წინ არ წაწეულა. Ერთადერთი მოთხოვნაა კანონის, რომ უცხოური დაფინანსება თუ 20%-ზე მეტი აქვს მედია საშუალებას NGO-ს, ამ შემთხვევაში მას მომდევნო წლის იანვარში უწევს დეკლარაციის შევსება და შეტანა საკუთარი ანგარიშების. Რა მიიღო და რაში დახარჯა? Მეტი ამ კანონში არაფერი წერია და წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ამას არ გააკეთებს, ჯარიმდება გარკვეული თანხით. Წარმოუდგენელია, რომ რუსული კანონი დაარქვას რომელიმე ელჩმა იმ კანონს, რომელსაც განიხილავს თავად ევროკავშირი. Ჩვენ გვაქვს იმისი ძალა და დამოუკიდებლობის ის ხარისხი, რომ ქართველ ხალხს უთხრათ, რომ თუ ტყუილს იტყვის, ვინც არ უნდა იყოს და მითუმეტეს მეგობარი ქვეყნის, პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენელი, თუ ტყუილს ეტყვის, იმისი ძალა გაგვაჩნია საბედნიეროდ უკვე, რომ უთხრათ, რომ ეს არის ტყუილი. ეროვნული თავმოყარების ხარისხიდან გამომდინარე, უნდა ვუთხრათ, ვინც არ უნდა, რაც არ უნდა თქვას, წმინდანების დონეზე არავინ უნდა ავიყვანოთ. Ეს ადამიანი ავრცელებს არასწორ ინფორმაციას. Სამოქალაქო სექტორი, რომ ქვეყანაში ყველაზე გაუმჭვირვალე სექტორად რჩება, ამაზე მართველი გუნდი დიდი ხანია თანხდება. სახელისუფლებო გუნდი ხაზგასმით ამბობს, რომ სწორედ ამ გაუმჭვირვალობა მისცა არასამთავრობო ორგანიზაციებს საშუალება 2020 წელს გაეყალბებინათ არჩევნების პარალელური ხმის დათვლის ეგრეთ წოდებული პივიტი შედეგები, გაევრცელებინათ ყალბი ინფორმაცია საარჩევნო უბნებზე.
Cru informația ze dapuz nebul mavne batagelom, mașin cu aganași vitare bada amzima de sacme labis, politicul crizi sam de mivida. Sabulot i mati chartul obitoriți listin revoluțiuri scenarii se epicentr și moiecțnen, taheli suplebis gadat gomada tehnicul im taurobi șeknatski moitoves. Amisuski opozicias, mastanertat i mesame sectors, sababiare leoda. Ucrainii stemi specul revititat rebuli, kvernis euroatlanticuri cursit manipulații, LGBT propagandist halșet obitata sa samarloheli suplebis discreditație i gagrze de buli. Arțerti fizicuri piri am canonși arșeți. Arți, erti, fizicuri piri. Esaris organizație bis valde buleba, rom ta declarinon, tavianti, șemosaulebida, harjebi, rogos, nebis merici în gania mea soacete. Arțert permers, arțert studenți, arțert fizicuri piri. Se are heba, este hot hulim, tavarit, hulim, da, sama da, mi-a nemac, adresa zuga doi vas. Și nica goara mi-a mt qua, rom mizno priubis gareșe mice, zgrat, este hot hulia. Este giram de nad gașava, puli. Qua rom, tiah, cascadit guze, მიზნობრიობის გარეშე დაგვიმტკის და გრანტი. Ანუ უკვე აღარ წერიდებოდნენ. გვარამიას ტერმინი ერთ-ერთია ათასობით იმ ასე ვთქვათ თავხედური დამოკიდებულებიდან, რაც დაფინანსების მიმღებებს ჰქონდათ. Am შემთხვევაში მან გამოხატა მაინც გულწრფელად და სხვები უბრალოდ აიგნორებდნენ თემას. Მათი მთავარი სლოგანი იქნება არა რუსულ კანონს, მაგრამ ისინი საზოგადოებას ვეღარ მოატყუებენ. Ჩვენ ვართ პასუხისმგებლები ყველაფერზე, რაც ამ ქვეყანასთან დაკავშირებით მოხდება და ცალფეხზე დგომით ვერ მივაღწევთ შედეგებს. Ორ ფეხზე დგომით მივიღეთ კანდიდატის სტატუსი და ასევე გავაგზავნეთ ურთიერთობას ჩვენ მეგობრებთან. Პოლიცსაბჭოს ყველა წევრი, მათ შორის საპატიო თავმჯდომარე, საქმის კურსია დეტალურად და იზიარებს am განცხადების პათოს, სიტყვა სიტყვით, ყველანი ვართ ერთ აზრზე. Martoli gundi armalaps rom menjoebis dafinansebis sruli gaumjirolobis miuxedavat matvis ekstremizmis dafinansebis konkretuli faktebis gaxta tsnobili. Qualapers ki kheli kveqanashi revolutsiuri protsesebis agorebas unda sheetsqo. Parlamentis tamjdomare dghesats ambobs rom ara erti mtsdeloba mtsdelobad rcheba da enjoebisgan finansur gaumjirolobas ver miaghtsies. Es ari chveulebrivi damalva უცხოური ფულისა, რომელიც შემოდის აქ იატაქვეშ და რომელიც იხარჯება პარტიებში და იხარჯება რადიკალურ ჯგუფებში. Მიუხედავად იმ პირობისა, რომელიც ჩვენ მქონდა ჩვენი უცხოელი პარტნიორებისგან, სამწუხაროდ ხულკედელი არის აღიარება, რომ არის გამოჭრდილი. Alam am însicit vegan mediu. Martoli gundi sau brops rom NGO-ების ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებზე და მათ რადიკალურ პოლიტიკურ დღესასწრებზე დღემდე არცერთ მათ დამფინანსებელს პასუხისმგებლობა არ აუღია. Მათივე თქმით ისტერიულ კამპანიას სათავეში ჩაუდგა ადამიანი, რომელიც მაშინ ერთ-ერთი ქვეყნის ელჩი სტატუსს ატარებდა და ამერიკულ კანონს რუსული კანონი უწოდა. დღეს კახაკალაძე ამბობს, რომ მაშინაც და ახლაც ადგილის საზოგადოების შეცდომაში შეყვანას აქვს. Რო შეხვიდეთ დისკუსიაში, არგუმენტი არაფერი არ აქვს თუ რატო არის პრობლემა აღნიშნული კანონი. Ეს არის ისეთივე კანონი, როგორც მუშაობს ამერიკაში, ეს არის ისეთივე, როგორც ევროკავშირმა დააინიცირა და სხვა ქვეყნებშიც არის, იგივე ბრიტანეთში არის სამგვარი კანონი, ავსტრალიაში არის, რა ვიცი, ბევრი ქვეყნის ჩამოთვლა შეიძლება. Arasamtvorobo sektoris gamjuralobis ozunvelqopa Evropis sabjos pulis gatetrebisa da terrorizmis dafinansebis cinaagdeg mimartul ghonizdziebata shempasebel rcheul ekspertta komitetis motkhovnats aris. 2020 tsilis angarishi sakartvelos soredi mis gamo akritikebs rom kveqanashi arasamtvorobo sektori gaumjirvadia. Zogiert arasamtvorobo organizatsias rogoritsa sakvelmokmedo organizatsiebi ekvemdebareba valdebuleba tsarodginos sagadasakhado samsakhur sakmianobis tsliuri angarishebi. Shemosavlebis shesakhe finansuri angarishebi da audit ტირებული ფინანსური ანგარიშგება. Ასევე გამოაქვეყნოს ასეთი საქმიანობის ანგარიშები და ფინანსური ანგარიშგება. Თუმცა ეს არ ნიშნავს მკაფიო პოლიტიკას, რომელიც ხელს შეუწყობს ანგარიშვალდებულებას, კეთილს ინდისიერებას და საზოგადოების ნდობას არასამთავრობო ორგანიზაციების ადმინისტრაციისა და მენეჯმენტის მიმართ. Კანონპროექტი, რომელიც შარშან ხალხის ძალამ დააინიცირა, მართულმა გუნდმა საზოგადოებაში ხელოვნურად შეტანილი დაძაბულობის გამო უკან გაიწვია. დღეს ხალხის ძალაში ამბობენ, რომ ყველაფრის უკან ის რადიკალური ძალები იდგნენ, რომლებსაც ქვეყანაში არეულობა და დესტაბილიზაციის მოტივი ამოძრავებდათ. საფრანგეთში პირველი მოსმენით მიღებული იქნა უცხოური დაფინანსების შესახებ კანონპროექტი, რომელიც კიდევ უფრო მკაცრია, ვიდრე ჩვენი კანონი. ევროკომისიამ უკვე განიხილა შესაბამისი ევროდირექტივა, რომელიც სამსჯელოდ გადასცა ევროპარლამენტს. Და თუ ჩვენ ვაპირებთ ევროკავშირის წევრი გახდეთ, ადრე თუ გვიან ისედაც მოგვიწევს ჩვენ ამ ევროდირექტივის საქართველოში დანერგვა. Უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ პროექტი იმავე რედაქციით დაინიცირდა როგორც გასულ წელს, თუმცა უცხოური გავლენის აგენტი უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციად შეიცვალა. Პროექტი კანონად საგაზაფხულო სესიაზევე უნდა იქცეს.